მოგესალმებით, შემოდგომა მაყურებლებოდათ ეშვენ წარმოგით გენ The Ghost Recon-ს. ესე ძალიან მაგარი თამაშია. მანამდე შემოგთავაზეთ For Honor-ი და ახლა შემოგთავაზებთ Ghost Recon-ს. ახლა რაღაცა ეკრანის გადიდებას მიჩვენებს, რა თქმა უნდა გავადიდებთ და წავიდა. მალე დავდებ საუკეთესო თამაშს მესამე ჰორიზონს. და მოდი ვნახოთ რა თამაშია ეს. ახალ თამაშო პირველად. Our analysts have identified the individual in the photo as DEA special agent Ricardo Ricky Sandoval. My friend. Უნდა მოკლეს ის ნიშნებია. Had spent the last 6 years investigating the local cocaine industry. Our understanding is that Sandoval was the intended target of the bombing. What the embassy bomb did not accomplish was completed up close and personal. Sandoval was captured, tortured, and killed. Then his body was dumped. We have yet to recover. Our target, the group responsible for the embassy bombing and the death of Special Agent Sandoval, is the drug trafficking organization commonly known as the Santa Blanca Cartel. Yesterday, they were just narcos. Today, they're narco terrorists. Initially, the Bolivian government resisted the Mexican cartel. Wow, ეს სინამდვილეს გავს ეს თამაში მე. სინამდვილეზეა წოფი. Thousands of bodies later, politicians, police officers and journalists have become an endangered species. Wow, პოლიციელი ხარ. The Bolivian government has imploded on itself. Bolivia. The new president made a deal with Santa Blanca. You stop killing our people, we'll look the other way. Since then, Santa Blanca has turned Bolivia into the nexus of Bolivia შეუტია ბრაზილია, პერუ. გადავიდა მექსიკოზე შეტევა. ამერიკა, კანადა. The only way to stop Santa Blanca for good is to completely dismantle them piece by piece. Wow. The cartel is organized into four operations. Production, smuggling. ესენი გავანადგუროთ ახლა ჩვენ? And influence. El Marco, ხელინები გაიჩინა ჩვენ. Jefe de los jefes. Boss of bosses, El Sueño. Oh, ეს უკვე ძალიან მაგარი როჟე გაიჩთა. ეს ვინკი ძალიან მაგარი ვიღაცა არის. არ ვიცი, ამ ყავს ეგ კაცინა ნახი, მაგრამ ჩანდა რაღაც დაპყრობი და რაღაცეები ეგ ბოსი ეტყობა ყველასი არა. მანამდე გასავლ ელი გვაქვს ახლა კრიეტიორ character. რა თქმა უნდა, კაცს ვაკეთებთ. აჰა, კაცი. ა მეგობრებო, რა ვთქვა, მაგრამ აი ძალიან მომწონს ეს თამაში რა. ჯერ არ დამიწყე უკვე და უკვე რაღაც ბევრი რაღაც ისეთი რაღაცეებია, რომ აი ეს უფრო კაი ვიღაც როშე ჩანს, ეს დავაყენოთ. გამოდივართ eye color blue gray green მოდი წვანე დავუყენოთ. hair-დან რაღაც მოდი ასა grande el macho-ები და ეგეთი ხალხი რა გჭირდება. მომწონს, მქონდეს. ა თამაზე უკვე გავამახვილოთ ყურადღება და რომელი დავუყენოთ. ეს დამევასა ძალიან. ჰაი კოლორი, რა თქმა უნდა, შავი. ბონტი, რედი, გრეი. black show არ მითხრა ჩავი არ უხდება ამ კაცს
რაღაც არ მოუხ. Are you sure to remove your head afe? მომწოს ეს კაცი ესე იყოს. როდქან რა სისულელეები და ფინთი პატკიშკები არ უხდება რა. სახეზე მართლა არ უხდებოდა და ახლა ხელზე რა გითხრათ. მოდი ეს მოუხდა ეს დავუყენოთ და მეორე ხელზე. აი ამაზე ესე გავაკეთებთ. აჰა, სიო მორჩა. ესენი დაყენებული გვაქვს. ჩესკი. რა ვთქვა, მაგრამ აი ესენი რა მაგარი რაღაცეებია, ე. ავწებნოთ, ნახოთ რომელი არის კაი აქედან. აა, ეს მოუხდა. ესე ნუ ნახოთ, აბა, ნეებია ვაფშე. რო გითხრათ, აი ყველაზე მაგარი ამ კაცს მოუხდა ეს. ეს მოუხდა. ვიტსი. აი, რამდენ რაღაცა კიდე აქვს. მოდი ამასაც თუ ფერები ეცვლება. აი ეს რაღაც კაია. ესე იყოს. როგორც მივხვდი, აქ შეგვიძლია ჩვენ სნაიპერიც ავარჩიოთ, რაღაც ის სნაიპერის იმას გავდა. მოდი, აი თავის ისი ჯობია რაღაც მომწონს. ცოტა დალახიანი და რაღაცა მოუხდა. ეს ბოტები ცოტა რაღაცა იყოს ეს. ნაის. აი რა დაობტო. ეს რა არის? მეგობრო, აი ეს რაღაცა რაც არ მომწონს. აი კონდეს ეს ესენი კიდოს. access
Shantapa. Spetsnaz mi gaucha, to čo je nikací? Modý rautku a ty círu. Აგეთ რაღაცები არ უხდება ხან ამ როჟას და მოდი ეს დავუყენო ჩვეულებრივი. ქუდი ახლა რა ქუდია? ესე რომ კოლელი როჟე ჩანს. რაც მოუხდა, ეს არის ეს. ეს ქუდი დაუყენოთ. რა ვერტალიოტში კი ვართო? მოდი რა ერთი გამანებით. რა თქმა უნდა, ზო ხელთათმანები როგორ გჭირდება? აი ესე ვიყოფეთ. ცოტა გავაშალოთ აი ეს. მე თავისი უფრო კაია რა. ეს მაგარი რაღაცა. კები არ უხ ისიდან გადა ადა ეს თავის ჩვენ კაცი როგორც გავაკეთეთ ისე იყო. მაგრამ წავა რაღაც არ ხდება. დავუყენოთ უფრო. უფრო მაგარი ვიღაცა ჩანს. დაწყებით. როგორც იქნა შევედით ამ გადასაწყობზე. Yes. წავიდეთ, რა მოხდება? მე ვფიქრობ, რა ვიცი, ძალიან მაგარი თამაშია. ან ეგეთი კაცი საწობა მომეწონა. მე ამასაც ონლაინიც ექნება, მე გონი და იქ უფრო ისინი იქნება უკვე. თავის თუ გიხსნის რაღაცებს, რაღაცებს და კუდები ასაც მელა ისინი უფრო გაიქნება. ახლა ნახოთ რა მოხდება. გურ დაიწყება იქ. ხალხი უნდა გავანადგურო ჩვენ და სპეცნაზ მივართ. სპეცრას მაძე. და შევიდა 97.
prisons. What's Armo Guidges? Mr. Tamashu of Paris. Paris, you what? The agent they murdered. You knew him? He was a friend of mine. What is our granddad sister presuming she would get suckers? Ne dává mu hlavu, tak rovůli a srola, rovůli k akce, vede k tyra hacebi. Time to earn your pay, people. Put on your game faces. I tell you, I'm not too comfortable working with Pakatari and these rebels. Their kind of ideology always ends up with more bodies in the ground. What's your feeling on this op, Nomad? End of the day, this is a revenge mission. We need to focus and get this done quick before we get stuck between local politics and the firestorm of cartel bullets. First objective, track down that Santa Blanca lieutenant so we can find the Maru. Buckle up, people. Ciao, Zeki, to preach ago. Oh, no more guys, how much you guys? What can we do? Sadra, Travat, and Sia Box, it's really good. It's just really good. It's crazy. It's a risk. The megobre boager head of Tahla Ragat Kasebi Kwaus, Kasak Nelly Romel Tuna Mukalati Sini Megobre Bota. Sadrat Mashi, sweet game. Might our sister of a stone, not to the most. I'm not sure if you're a child. I'm not sure if you're a child. I'm not sure if you're a child. Wow, it's now. How is that a lucha moment here? I'm not sure if you're a child. I'm going to go to the house. Ještě jara jedi zůba, maga. Golita. Hm, aga opto, nachyra magari. Eto si mego brebo da obrunde vyskla. Вот и shit мы говорим вам до этого что только вот вообще вот это а это же я даже эти рагацы эти что Заводит пичеби What kind of car did I get or is it not a Andres, you've just won your very own lowrider, bicycle. And let me tell you, Wade, this thing is blinging. Chrome on the handlebars and spokes, white wall tires. What the fuck, Perico? Where the fuck am I gonna ride a lowrider bicycle around fucking Bolivia? Damn, you're the I mean, fucking Tabacán, Wade.
parkingi dalo anik. Andrei. Ha, amas kuya parkingi da anipoto. Anu raso mukitsit megobrebo ro ais mankana. Da vaksi aktareba, megoni upro adviliya vidai jetia, shentoro upro ragatsnere datis ra mankana i. Rogots inadvilishi da ik ragats. Kanksit savavidit. Okay. The drone is up. Don't want to spook the target. Switch to suppressors. Got eyes on the target. Let's move. Ավոդիտ կարձիլիտ համանքանաս համատ գիլս Սարձիկ մանքարաշտեց ադիոթու հաղով Առագաց էգունա մոգլամ է Հո, էգունա մոգլամ է Ամատ համոգլամ է նունա ծավիտ Սեսին է էգունա մի ձեր Հաղմոնդի Տարգետ դեմ Ասի գնիշնուս ակ Ամիս թուպիակ ճետի վրատ խոնդա Ասի բիրոդ մագայի թոպի վիգով Դա թանիս էի թոպը վիարով ինիս ուգետ երող մարգավիտ ես Իկս դա ումիսին էպ Մի ուղտի չու է սնայպերից գաոս Ваши люди, да, анимали? Tengo largas tan solo que no mucho, ¿sí? They're coming right for us. No, tengo algo en el piñón, Gawedito. Qué pido de otra tabla está. Ah, también con un gran grupo de jugadores y Սելա դիտեմա, դա ուշեսին մոգալաք հետ դա ուղատեսին ախամում է գադատեն այլ Մոգտա Կավիտեցիտ Կլիր, հայ ու գայս հոլդն ապ Չավիկ ուզետակ Չավիկ ուզետակ Դա ժուրդ ասկի դիրած Սախլեք է այլ սում եմ, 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 սախլե
오빠, 입 닥쳐야지. 더 구슛. 더 구슛. 비죠 람데니만 카네기가 있지 다해. 헤헤헤 위세술 비죠. 왜 비알이냐 비죠의 샌더. 저는 무사하려고 하고 있어. 아 차츠 몰라 아치 გადლებული არ აღიარ წარაფენა იქ მოტო გაიჩი და გარი აგერ არის ჩასასვლელი საიდანაც არ ჩავდივარ ჩვენ. მომეხმარე ბიჭო, რას დამდგახარ. ხართქორო ეს ცისა. Target down. We're clear on this side. Talk. Hey. 아, 로나 몸이구나. 미션 파일 터기. 나로나 몸이구나. 이 귀가 저번에 또 이말해보다 만. 아, 타위는 나 어디 갖고 왔어. 좌리는 시티 지네리. 어, 타위나. 여기 대처가 나오고 있어. 어, 사이든 다 왔어. 아차다 가버리고 이 할신 얼라님을 다 호소했다 불러실 거라고 도망이났어. 빼빼스 차라리 아우 빼빼스 차라리 가버리고 빼빼스 차라리 빼빼스 차라리 빼빼스 차라리 빼빼스 차라리 빼빼스 차라리 빼빼스 차라리 Spotted one with submachine guns. Aha. Level or zero to power it. Open skill menu. Oh, the SK was the Rota FTS count. Poor. Ah, I ანუ ეს გავაძლიერეთ რა. ფონც გავჩე რომ ვიცით უკვე აქ ვიღაცა არის ერთი. აი ეს ანუ გურულ კაირო ყველას ანუ კარები არა აქ და შეგვიძლია ჩახვიდეთ ნახოთ და ეს რა არის.
უკვე აღმოჩნდა რომ ეს რაღაცები ძალიან ცივი ხალხი ძალიან და ნიმ მოყოლა ბევრი That's a kill. I got a narco over here. All right. At the foot of the watchtower. Эти сроны, да? Сейчас могу да. Ну, синобилизия отли кивнет. О. Сейчас вот это. Чавикузет. Метри, на кацуна даведимут, что. დავთ მეგობრებო, ძევალი ავიყვანეთ. Tengo down. Gata madre, me huele a puerco. თუ მეგობრებო, გესურიან ჩვენ მოუკ. კაცი რომ ჭირავს. ფუ, ჩაკი. ეს თავი და პირველად ეს კაცი დავიჭერდა. დებილია. მიეპარეთ და აი, ასავლე ბიჭო შენომოდია. კომპიუტერზე. გამოდი ცოტა. დაგინალე. ორი და დამოეთრი. შენი გონია შენი თავი ბიჭო. როგორ მოიქეცი შენ? მესური და მოკვდება. მესური და მოკვდება. ნიკ, გავიხედეთ ცოტა, იქი დაქეთ. გამოდი. შენ მინახარ ბიჭო. გაარკვეთ მიერიერია ნახ. El cerebro, mi chico, genius that he is always designing and constructing Santa Blanca. I've known him and his family for many years. გამოდი ზემოთახლა ბიჭო. Sigue así, chiquillo. Neta, is it fully supported? Here's the deal, asshole. You answer my questions, or I put a bullet in your gut and leave you to die in your own shit. No entiendes? Chill the fuck out, cabrón! What do you want? Agiare, bicho. Where can I find him? We ain't no kutsal pelebaro, ese gage ketebin. Khaf sara tokala. Sure thing? He's at Atoya Farm. Mai muni kharda meti arafe, bicho. Agiare. Oh, gauti, shit. We need to get this done in a hurry. Amas rauna ila parakot. Boroti katsi. Hey, oh shit. Shit, they've been working on him for a while. There's a good chance he's already dead. Maybe, maybe not. Armor is maybe. აქ იდე არის ვიღაც ადამიანები მეგობრებო და დავდით მან. The cartel will keep him alive as long as they can to find out what he knows. We can't afford to take the chance. Totally tareba. Так товария. Ан мотриалеба ра. როგორ ვარ თავარი ეს ადგილი არ უნდა გამოჩეს შევამოწმოთ ყოველი შემთხვევისთვის აქედან აკეთებთ ტყუები გოტიკ ამო სიო ყოველი ყოველი შევიშეთ Let's get moving. გამოყევით რა ბიჭები, რა წამოყევით.
არა, ისინი ვერ წამოვიდნენ. თუ მანქანაში არ ჩავდით, არამაში. დენადა ბიჭები, დენადა. კაი, ჰა. შეჭამე მოტოციკლი ვერ გავატარე. გაჯექით მოდით. I'll drive. კაი მანქანაა, მაგრამ არ გამოგოდგება ჩვენი. ჩვენ აი ამ დავალთ. ოო, ეს ნახე რა მოგრატო. დავდით, დავდით. გადავარდით თიდან 1 კილომეტრი დაგასავლელი გვაქვს და მოკაცები გასა შეგოშალა არა უშავ თიდან ჩავგორდით კიდე გამოდით აა უშავ სანგი გადავა Taking a break bro. For a public service announcement. Oh, you got a borotti with him, bro. Santa Blanca. Akhara tamichera, we are moving here, man sat mudiot, tengoni. Not ansat sendeni trahsebi. Topebi den ansebi. Kiyo. You need to come on, you want to see. Perhaps that. Santa Monica. Era Lucas Sachoje. Nasu ureti, ja es komisene. Kaoyi. Ich würde gesehen. Listo. Listo, listo. Und wieder da. And there you have it. Dann wurde er როგორც წესი ინფორმაციონა მიდეთ, ხება ახლეთ და მიდეთ, ახლა ახლეთ ნევოთ ფერმასკას. ცოტა გავერკვევით ამ თამაში. გავიგეთ რა რა, ძალიან მაგარი თამაშია თამამეთა. როლები, მანქანა, ტარება, რეგისტრაცია, კაი. აშკა დავიერეთ, აა ძუნებაც ისეთი ნამდვილ ძუნებაც გაქვს, ანუ როგორც მიანს გავსე, მეგონი Far Cry-ის გავს რა. ო, მეტალიოტი? ჰეი. მეტალიოტი გაგოჩითა. ან გადმოვიღებთ მუხლისული დანახავს. აქ ხურიტავს ბიჭებო. რაღაც არის. აა, გადაცვლითო. დაუმიზნებთო, მიებარებითო და მოკლავთო. ვერტალიოტი გამოგადგება მე მგონი. ოტა. Fell back. I'm opening fire. მან გასაქცევად არ ყოფნის ძალამ. He's down. Smoke lot. Там залу цавжет და წავა. თუ რა ფტინა კიდე იყოს. იი.
მოკლად. და ჩავიკონტროლოთ. სად მივიხარე? მოდი ამოყავით. მოყავი ბიჭო. ხო, გავისო. ტყვეები არ მაქვს, მოგწევს გადაცვლა. Target down. We good? Shit got close for a second there. აქ წაღარაც შევნიშნე რაღაც ის არის. Давай махнули те садки. Как мне бегать вот? Alguien ayúdeme a salir de aquí. Are you Amaru? What's left of him anyway? Come on, I'm getting you out of here. Сколько шейтлива, бичо, замоди, гавити. Charge it. I got it. I'll fly. Hold the meter. Don't go. Magladis. Is it? Where are you taking me? Back to your friends. Entonces Pacatari has made his deal with the malditos extranjeros. Take it up with him, señor. Top print it. I'm not going to get it. Pop გადავიდეთ ბიჭები. Hold on. I've been wanting one of these. ქროაც ავიღეთ. Снайპერი გვაქვს. ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად. თითქმის გჭირდება რა. სნაიპერიც გამოგვადგება მეგობრებო. ო, შევედით. შესაძლებელია რომ შევიდეთ და მოგესალმები როგორ ახა. ვა, ეს ნახი ვინ გაიჩთო ე? მაგარი ვიღაცა იყო. Let us see. Their talk of love was enough to make me vomit. But their methods were not
მოატყუეს და ჩაკ მიიყვანეს იმაში და ჩაკეტეს. მოატყუებით რატო მიიყვანეს? We only saw run of the mill Sicarios when we freed Amaru. But I haven't seen Yuri and Polito in at least 3 days, maybe 4. I don't know where they are now. We need more intel. We'll search every village and camp until we find something. Somebody's got to know something. Gather documents, hack computers, interrogate hostile lieutenants, talk to civvies, whatever it takes. That's computer is hack it. We'll turn over every rock. Oh, გამარჯობთ რა კაცო მიცნა და 60-ში კი აღვიღეთ ლეველი 3 გვაქვს რაც თავარია Sara item line Hadi gecerobit ama sorry ჭირდება ეს და გჭირდება გამოგოდგება მეგობრებო, აქ ქულები უნდა დავაგროვოთ. რაღაცეების პროცენტები იქ რაღაცეები და ასეთ კაცებს გაგვიხსნეს. ახლა ჩვენ ვართ ამ დანიშნულებაში გაწევინებული ეს Robin Force. ნახე რა მოგალითოფი, ის ვაფშე ნახე ვინ არის. ნაის იმენა სპეციალის მელია, ჩვენ სპეციალის მოვართ. That's the rundown on that Yuri and El Polito. They're a key part of Santa Blanca's security operation. Remember to check out the security team. The guy in charge of security is El Muro. Და რა ვიცი თუ მოგიწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. რა ვიცი მეგობრებო, ეს თამაში აი ძალიან მომეწონა. და რა ვიცი, თქვენი პადეში გამჭირდება, მომეწით ქულები, დამწერეთ ლაიქები. რა ვიცი, დაწერე კომენტარებში თუ კიდე გადავიღო ეს და აუცილებლად გადავიღო, როგორც კი დავითხო კომენტარებს რომ იქნება რომ გადაიღელაშა. ძალიან კაია მოგწონს. აუცილებლად გადავიღებ. ანუ იცოდეთ მეგობრებო, რომ ეს თამაში ძალიან მაგარია, ანუ ვისაც მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, ყოველას ერთი აზრი არ ექნება, ზოგს მოეწონება, ზოგს არა, მაგას არ გეუბნებით, რომ აუცილებლად უნდა მოგეწონოთ მეთქი, მაგრამ თუ მოგეწონათ, დამწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გადავიღებ მეორე ეპიზოდს. რავა, კარგად მეგობრებო, სადა ხართ ბიჭებ, დავემშვიდობოთ მეგობრებს. მოდით აქ. რავა, კარგად ბიჭები, წავედი. კარგად.